გამარ ჯოვით ვიღოთ მეგობრებო. ეს დრო ეკუთვნის ქართული ერთობის დარბას. შემდგომ მეცნიერთა კონგრესის ორი საათი იქნება. პირველ ნაწილში ჩვენ ჯგუფი, რომელიც წარმოდგენილი ვართ, დავიწყებთ საუბარს ისე, რომ მეორე ნაწილში ეს თემა საბოლოოდ ამოვწუროთ. ჩვენ ისევ ვტრიალებთ ეროვნული თანხმობის პარლამენტის იდეის თაობაზე. გუშინ მიმართვა გამოქვეყნდა. ადრე კიდე ბატონ ვახშიჯვანიას ჰქონდა ჩამოყალიბებული პრინციპები, როგორ ადასნოს შევარჩიოთ კადრები. ადრე ძალიან ბევრი რამ ამ საკითხთან დაკავშირებით ითქვა. ინტერესი ძალიან დიდია. ეხლა მთავარია, რომ სულ ყოფილად იყოს ყველა ინფორმირებული ბოლოს და ბოლოს რა არის ეს ეროვნული თანხმობის პარლამენტის იდეა. თუ ყველა პარტია ეთანხმება ამას, ეს არის უდიდესი ნახტომი ქვეყნის მომავლისთვის, პროგრესის გზა, ბედნიერებისკენ მომავალი გზა. თუ არ ეთანხმება ყველა პარტია, მაშინ როგორ ვიქცევით, როგორია ჩვენი დამოკიდებულება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, დღეს მეორე ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, რა პრინციპებით და როგორი ხალხი უნდა შეირჩეს ეროვნული თანხმობის პარლამენტში. ჩვენ ამ პრინციპებს შევარბილებთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, ლაპარაკია მეცნიერთა კონგრესზე, თუ ყველა პარტია ჩაერთვება. თუ ყველა პარტია არ ჩაერთვება, ის პრინციპები ძალიან მძიმეა, ჩვენ ყველას ვთხოვთ, რომ ვინც უყურებთ ახლა ამ გადაცემას, შემდგომში თუ მიგიწვდება თქმა, ბევრიმეს უთხარით, ურჩიეთ, რომ აი მერე კიდე დამატებით ჩართონ, გადმოერთონ, თქვა ტელევიზია ქართულ ტივიზე, რომ ჩვენ წარმოადგენთ იმ პრინციპებს, რომელიც ძალიან მართლაც სერიოზული ნაფიქრალია და მართლაც აი ქვეყნისთვის იქნება უდიდესი გამარჯვება, თუ ასეთი ხალხით დაკომპლექტება პარლამენტი. ჩვენ ვიმეორებთ, ორი პრინციპია: თუ ყველა პარტია ვთანხმდებით, მაშინ ყველა პარტია იღებს გადაწყვეტილებას იმის თაობაზე, რომ რა პრინციპები იქნება. ისინი ალბათ მეცნიერთა კონგრესის პრინციპებს არ მიიღებენ, მაგრამ თუ ჩვენ დავრჩებით ის პოლიტიკური გუნდი, რომელსაც ქვია ჩვენ სხვა გზას ვირჩევთ და ამის თაობაზე ოთხშაბათს ვინ ვართ ჩვენ, ეს სამი ვართ, ხუთი ვართ, ათი ვართ, ყველაფერი დაზუსტება, აი მაშინ ჩვენ რა თქმა უნდა თავიდან ბოლომდე ვიზიარებთ მეცნიერთა კონგრესის მიდგომას, რომელიც 4 საათიდან იქნება განხილვაში. მანამდე მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი მონაწილენი, თქვენ ბატონ ვახშიჯვანიას იცნობთ, ეს ძალიან მართვის საკითხებში და ხშირად როცა არის ის ეს გადაცემებში და მეც როცა ვართ, იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით ამ დოკუმენტების შექმნის სათავეებთან და მე რეალურად ჩვენ ბატონ ვახში იმასაც ვიტყვით, მეცნიერთა კონგრესი რა პრინციპებზე დაფნობით არის შედგენილი, იმიტომ რომ ზოგიერთმა ჩვენმა მეგობრებმაც რაღაც მოსაზრებები გამოთქვა და იმ მოსაზრებების შეჯერებაც იქნება საჭირო. და ეს რაც შეეხება მეორე პიროვნებას, მე მივესალმები ბატონ ერეკლე ფაცაციას, პიროვნებას, რომელიც აფხაზეთთანაა დაკავშირებული, კაც საზოგადო მოღვაწეს, ეროვნული სულით გაჟღენთილ კაც, როგორც ეთქვიან, გამართულ კაც, აი მოაზროვნე კაც, რომელმაც ბევრი რამ ნახა, ბევრი სიმწარე ნახა, მის თავზე წესქვილის კვაც კი დატრიალდა და ერთ-ერთი ყველა მძიმე მომენტი იყო ალბათ მისი ძმის, გერმანე ფაცაციას გარდაცვალება. ჩვენთვის ყველასათვის აი მომავლის კაც რო ვეძახდით ჩვენ გერმანე ფაცაციას, ეს ფილოსოფოსი, მოაზროვნე კაცი რომ წავიდა. ბატონი ერეკლე ბევრი რამით არის საინტერესო, მან კომაგის ინსტიტუტი შექმნა და ჩვენი მოსაზრება არის იმის თაობაზე, ძალიან ინსტიტუტია, ძალიან სერიოზული, კარგი ხედვა სამომავლოდ და ალბათ სპეციალური გადაცემა ექნება მის წაიყვანს თვითონ, ვისაც ჩათვლის საჭიროდ მოიწვევს, აი მეცნიერთა კონგრესი უთმობს აი ამ დროს, რომ ეს გააცნოს ხალხს, რომ ჩვენ უნდა ვიგზნოთ, საზოგადოება უნდა იგზნოს, რომ ქვეყანა სავსეა ჭკვიანი ადამიანებით, ქართულად მომართული ადამიანებით, ადამიანები, რომლებიც ამბობენ, არავის ფეხქვეშ არ უნდა გავედოთ, ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ქვეყანა ერის ბუნებიდან გამომდინარე უნდა იმართებოდეს, ქვეყნის ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ თურაშაულის პატრონი ტყეში არ უნდა ვეძებდეთ პანტას. აი ძალიან ბევრი რამ არის, რომელიც თქვათ მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ადამიანები, რომლებიც მივილთვით იქეთკენ, რომ არაპარტიული პარლამენტი მიიღოს ქვეყანამ, არამედ მიიღოს ეროვნული თანხმობის პარლამენტი. ყველა პარტია თუ მას ჩაერთვება, იქნება ბრწყინვალე. თუ არ ჩაერთვებიან, ჩვენ ეს საკითხები ალბათ ბატონ ვახში პირველ ნაწილში გავშალოთ. პირველი სიტყვა მივცეთ ბატონ ერეკლეს, თავისო წარმოგვიდგინოს, გაიცნოთ თქვენ, საინტერესო ადამიანი დაინახოთ, მოკლედ ალბათ გვეთქვის თავის მის შესახებ და მერე გავამდელებთ. ბიოგრაფიული ცნობებით არ მინდა ნამდვილად. არა, არა, მოკლედ ძალიან, მაგას მერე შემდგომში.
მე დავიბადე აფხაზეთში, გავიზარდე, ვცხოვრობდით, ვუმობდით და 30 წელზე მეტია უკვე აქავარ თბილისში, ასე ვთქვათ. და მოკლედ ყველაფერი გამოცადეთ, ასე ვთქვათ. რაც კი საქართველოს ყველა მოქალაქემ განიცადა, როგორც თბილისში, ისე აფხაზეთში და მოკლედ ძალიან ცუდი ის არის, რომ ამდენმა ადამიანმა გოლგოთის გზა მარტო კი არ გაიარა. უბრალოდ ყველაზე დიდი უსამართლობა, რაც კი საქართველოს ისტორიაში მოხდა მე-20 საუკუნეში, მოხდა აი ქართველების 10%-ზე ფაქტიურად და ეს არ უნდა მომხდარიყო. რატომ მოხდა? და ამისათვის უნდა ვიბრძოლოთ, რომ ეს არ განმეორდეს და აღმოიფხვრას. ის ის დღეს რაც ხდება საქართველოში, რა შედეგი დამდგარი არის, ისაც ხდება დღეს უკრაინაში. რატომ არის ეს ომი, ვისი დაგეგმილია, რატო არ არის საერთაშორისო სამართალი, რატო არ აკეთებს არაფერს? სად არის, ასე ვთქვათ, ატომური ფარი, რომელიც ჰქონდა უკრაინას, სად არის ატომური ფარი, რომელიც ჰქონდა საქართველოს, რომელიც ყველაფერი, ასე ვთქვათ, განაიარაღეს რესპუბლიკები, წავიდა რუსეთში, რუსეთიდან საწავიდა. რატომ დაიშალა საბრკავშირი და თუ დაიშალა საბრკავშირი, დღეს რატომ არის ისევ საბრკავშირის შექმნის მცდელობა? აი ეს ყველაფერი არის განსახილველი და ამაზე მინდა რომ ესნერთა კონგრესმა დადოს. კი ბატონო, ძალიან კარგი ისინია, ნუ თავისთავად ინსტიტუტი, რომელიც შექმნილი გაქვთ, ამ ბევრ ამ საკითხებს საუბრობს. რაც შეეხება ქომაგის ინსტიტუტს, ეს არის ასე ვთქვათ უნიკალური შემოქმედება, ასე ვთქვათ, მარტო ჩემი არ არის ამას პირდაპირ გეტყვით, რომ ამაში ჩემი ძმაც გარდასული გერმანიც ასე ვთქვათ მეხმარებოდა. იდეა თავიდან ჩემი იყო, შექმნილი არის ეს იდეა გამსახურდიას დროს და დაწერილი მქონდა როგორც სტატიის სახით, რომელსაც ერქვა სათაური „ფშირდა ერთპარტიულობა, მრავალპარტიულობა დაგვემართა“. აი ზუსტად ეს ადაგება თქვენს იმას, რომ პიროვნებათა პარლამენტის არჩევნები ამ ეტაპზე, იმიტომ რომ თუკი პარტიები ამ საარჩევნო სისტემით, რაც კი დღეს არსებობს, ფულის გამორიცხვის გარეშე მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას, გეუბნებით, რომ ესე იგი პატიოსანი ადამიანები, წესიერი ადამიანები, განათლებული ადამიანები იქ უბრალოდ არ წავლენ, იმიტომ რომ თავის ადგილს ვერ ხედავენ იმაში. სისტემა უნდა შეიქმნას ისეთი, რომელიც ესე იგი ვთქვათ პარტიას, უბრალოდ პიროვნებებს მიიყვანს ამ იმაში და პიროვნებები უნდა იყვნენ აუცილებლად პასუხისმგებელი ამომრჩეველის წინაშე. და ეს ქომაგის ინსტიტუტი ზუსტად ის არის, რასაც ასე ვთქვათ, როდესაც მე კონკრეტულად საუბარზე გადავალ ამ თემის გაშლაზე, მაშინ მიხვდებით რა არის ეს ქომაგის ინსტიტუტი და ვინ ატარებს არჩევნებს დღეს. არჩევნებს ცენტრალური საარჩევნო კომისია ატარებს, რომელიც არის დანიშნული პარტიების მიერ, პარლამენტის მიერ. ქომაგის ინსტიტუტის ჩამოყალიბება კი ითვალისწინებს საარჩევნო ადმინისტრაციის არჩევას. ჩვენ უნდა ავირჩიოთ, მოსახლეობამ უნდა ერჩიოს საარჩევნო ადმინისტრაცია. ახლა წარმოიდგინეთ პოპულარული თემა, ასე ვთქვათ, რეალ ბარსელონას მატჩის დროს მსაჯებს რეალი და ბარსელონა რიგრიგობით ნიშნავენ თავის მოედანზე ან გასვლაზე და ხომ სხვა ნიშნავს. აი მსგავსი, ესე იგი ნეიტრალურმა ადამიანებმა, ვისაც ეხება, მე ვატარებ, მე ვარ ამომრჩეველი. ძალიან კარგი თემაა, ძალიან ორ კარგ გუნჩე ხეთ. კი, ესე იგი მე და ჩემი ბიჭი სხვადასხვა სუჭერთ ხარს, მაგრამ ერთიანობით მე მაინც სამეფო გუნდის. კი ბატონო, აი ასეცი რა თქმა უნდა, გეთანხმებით, ეს ჩვენ დღეს ამ თემას არა, მაგრამ ეს უმნიშვნელოვანესი თემაა, სერიოზული თემაა, როგორ უნდა მოხდეს ეს და თქვენ ძალიან კარგად გააზრებული ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მე კონკრეტულად მოხვევი, მაგრამ თავი მიზეზი არის ამისი შექმნის ქომაგის ინსტიტუტის, ის რომ ხალხმა ჩაატაროს არჩევნები მიუხედავად იმისა, სად არის ემიგრაციაში არის, ასე ვთქვათ, თუ მივლინებაში არის, არა აქვს მნიშვნელობა. მე ვარ ამ ქვეყნის დამფუძნებელი. ბატონ ერეკლე, ძალიან კარგ რამეს ამბობთ. აი ეს ევროკავშირის არჩევნები ჩატარდა, სადმე ნახეთ ვინმე სიტყვა წამოსწა რომ გაყალბდა? ანუ სისტემა ისე აქვს ჩამოყალიბებული, რომ ეს ვერც კი წარმოუდგენია და არც ხდება ეს, იმიტომ რომ სწორედ მონაწილეობაში ძალიან ბევრი აბსოლუტურად ერთ ვინმეს არ დაცდენია ის, რომ აი ვთქვათ, არჩევნები გაგვიყალბეს და რაღაც
ამ დაგვარი რამეები გაკეთა. აი კოვიდმა რაც გამოიწვია ამერიკაში, ეს ძალიან ცუდი რამე მოხდა, იმიტომ რომ კოვიდის გამო იყო რაღაც ზოგიერთ კომპრომისზე წავიდნენ და ლამის დაინგრა და დაიშალა ამერიკა. რა თქვა რა ბზანეთ, საბჭოთა კავშირი უნდა დაშლილიყო, ჩვენ ყველას ერთი და იგივე აზრი გვაქვს, მაგრამ ასე კი არა, ეკონომიკური ურთიერთობები რო შენარჩუნებულიყო 10-15 წელი და დამოუკიდებლობა გამოცხადებული ყველა ყველა ქვეყნის, როგორც ამას თავაზობდა მაშინ საქართველო და გამსახურდიაზაც არაერთხელ უთქვამს, იქნებოდა ძალიან კარგი. 250 მილიონი ადამიანი ერთ დღეს დატოვეს უპატრონოდ. და ესე ყველაფრის გარეშე, მარტო ქუთაისში ერთ დღეს 100,000 კაცი დარჩა უმშევარი უკვე იმ გადაწყვეტილებით. რა იყო საჭირო? მარტივი რამ, მივდივართ, ყველანი ვართ დამოუკიდებელი და ეკონომიკურ ურთიერთობებს ვინარჩუნებთ 10-15 წელი. მოელაპარაკნათ და საბჭოთა კავშირის ქვეყნები, ვინც იყო მაშინ ყველაზე ძლიერი და ყველაზე მაგარი ქვეყნები იქნებოდნენ. თქვენ წეგან აღნიშნეთ კიდე, რომ ფულით არ უნდა მოდიოდეს. ჩვენ დღეს ვეთანხმებით და საერთო მოსაზრება გვაქვს იმაში, რადგან თქვენმა გამოსვლა მომცა საშუალება, რომ ვინმეს გონია, რომ ჩვენ წინააღმდეგი ვართ, რატომ კონტროლდება გარედან შემოსული ფული? გარედან შემოსული ფული უნდა გაკონტროლდეს უფრო მკაცრად და გაცილებით უფრო მკაცრად, ან ერთნაირად მაინც უნდა გაკონტროლდეს შიგნით არსებული ფული. არ შეიძლება, რომ ბიზნესმენის ფული არ კონტროლდებოდეს, ბიუჯეტის ფულის ხარჯვა არ კონტროლდებოდეს. ჩვენ დავადავთ, ჩვენ მეცნიერები ვამბობთ, რომ დღევანდელი ბიუჯეტის მინიმუმ 80% პირდაპირ თუ ირიბად სახელისუფლებო ძალის მიერ არჩევნებში გამარჯვებას ხმარდება. ეს ხო კატასტროფაა, ბატონო. აი ზუსტად ეს უნდა გამოივიცხოს, მაგრამ ჰუმანიტარის ინსტიტუტი ზუსტად ამას გამორიცხავს. კი ბატონო, კორუფცია. აი ეს არის. ეს არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ამ იმას არ ვეხებით დღეს ბატონო ბახში. რა ვიცი, თქვენ 1-2 წუთით რაზეც ვილაპარაკეთ და მე დაუბრუნდეთ თავარ თემას. ბატონო, ჩემი აი გამოსვლების და იმ წერილობითი აქტივობის ფონზე, რასაც ჩვენ ვახორციელებ, მე ძალიან ბევრი წერილები მივიღე. აი უცხოეთიდან წერენ, ზოგი ნაცნობი, ზოგი უცნობი, აი ყველაფერი კარგია, მაგრამ ვინ მოგცემთ თქვენ საშუალებას აი ეს ყველაფერი განახორციელოთ? აი ამას მინდა განსაკუთრებით ხაზი გაუსვა და ამას უპასუხო. ესე იგი, ასეთი აზრი ვრცელდება და ხელისუფლებისა და აი ეს წამყვანი პოლიტიკური მოღვაწეების მიერ, რომ თითქოს და ჩვენ არაფრის თავის დამოუკიდებლად გაკეთების უფლება არ აგვაქვს. ან ამერიკა გმართავს, ან რუსეთი გმართავს, ან ევროპა გმართავს. ხალხო, მე მინდა გითხრათ, რომელი ამერიკა და რომელი რუსეთი უკრძალავს მარტვილის სოფელ დიდი ჭყონში გამგებლის არჩევას? ამას არავინ არ უკრძალავს. ვინ უკრძალავს სასამართლოში? ქალი მარტოხელა შვილი დარჩენილი მიდის და თავის უდღეურ ქმარს უჩივის, რომ ალიმენტი გადამიხადეო. და კანონი არსებობს, რომ ერთ თვეში აუცილებლად უნდა გააკეთონ და მთელი გამოკვლევა ჩაატარეს იმ არასამთავროებმა. და უამრავი მაგალითია, როდესაც 2 წელი გრძელდება ეს პროცესი, სანამ ის ბავშვი არ დაიზრდება და მერე უკვე ესე იგი არ სჭირდება, ესე იგი ისა რა ქვია მაგას, ალიმენტი. ესე იგი, მე ვისხმა მინდა, რომ უამრავი საკითხებია, რომელიც ჩვენ შეგვიძლია, თუ კარგი ხელისუფალი გვეყოლება, თუ კარგი მართვის სისტემა გვექნება, ესე იგი, იმათგან დამოუკიდებლად შიგნით შეგვიძლია დავამყაროთ წესრიგი. აი ამაზეა ლაპარაკი. ჩვენ აუცილებლად, აი ჩვენ როცა ვამბობთ ეროვნული თანხმობის პარლამენტი, ჩვენ ეს ეროვნული პარლამენტის პარლამენტმა აუცილებლად უნდა გამოაცხადოს და ჩვენ ალბათ ამას ბატონ თემურ ვიტყვით, რომ აი ეს ვიღაც მსახიობმა არ მახსოვს ახლა თქვა, მე მგონი ფრანგი მსახიობი იყო თუ არ ვიცი, მოკლედ პირდაპირ თქვა, რომ მთავრობის წევრები, პარლამენტის დეპუტატები არავით ხელი უნდა მოაწერონ, რომ სამკურნალოდ უცხოეთში არ წავდნენ, თავიანთ შვილებს სწავლის მისაღებად უცხოეთში არ გაუშვებენ. თუ მას ექნება საშუალება კორუფციით ფული დააგროვოს, თელ თავის შინაგან პრობლემებს უცხოეთის ხარჯზე აგვარებს და არც არის დაინტერესებული, რომ აქ სკოლა იყოს კარგი, აქ უმაღლესი სასწავლებელი იყოს კარგი, აქ კარგი ექიმები იყვნენ, კარგი სამართლებრივი. ეს არის ბატონო ბახში, ეს არის პიროვნება სერებრიაკოვი, რომელიც არის რეჟისორი რუსეთში, რომელიც დაიჭირეს
ხელისუფლებამ დაიჭირა, მან კონკრეტულად ჩამოაყალიბა, რომ ხელისუფლებაში რომ მოდიხართ, უნდა იცოდეთ, რომ თქვენი ოჯახის წევრები 50 წლის განმავლობაში გარეთ სხვა ქვეყანაში ვერ იცხოვრებენ. რომ მოდიხარ ხელისუფლებაში, უნდა იცოდე, რომ თქვენი შვილები უცხოეთში ვერ ისწავლიან, იმიტომ რომ თუ კარგი სწავლა გინდათ, იმიტომ მოგიყვანე ხელისუფლებაში, რომ აქ მოაწყო და არა ისო შენი შვილები გაუშვა გარეთ სასწავლებლად და აქეთ მერე თავზე დაგვაჭდე კიდე. ან კიდევ, თუ შენ ხარ აქ ხელისუფლებაში, შენი ოჯახის წევრები უცხოეთში არ უნდა მიყავდეს სამკურნალოდ, იმიტომ რომ თუ გინდა შენ კურნალობა იყოს კარგი და შენ ოჯახის წევრებსაც და სხვასაც ერთნაირი უნდა ქონდეს და საქართველოში იყოს ეს. აა შენ ესე იგი საკუთარი თვითმფრინავით კი არა, სახელმწიფოს თვითმფრინავით შეგვიძლია ჩაიყვანო ამერიკაში შენი შვილი, ესე იგი რაღაც სასაცილო მდგომარეობაში ხარ და ამას ვითმენთ ამ ქვეყანაში. ის დაიჭირეს რუსეთში, იმიტომა რომ თქვათ, რა ჩვენ ბევრი რამ არიციან საქართველოში, მე ხარ ისეთ მასალებს უსმენ და ისეთ პიროვნებებს ხედავ, რომ აი გული მწყდება იმაზე, რომ ერთი ტელევიზია არ არის, რომ ითარგმნოს. არადან ქართულ ტელევიზიას, ქართულ ტივის არ აქვს ის სასწრები, რომ ძალიან ბევრი რამ თარგმნოთ. სხვა ენაზე აქ არ შეიძლება არც ინგლისურად, არც რუსულად, არც ფრანგულად, არც გერმანულად გაშვება არ შეიძლება. ამის თარგმნას ძალიან სერიოზული მასალები უნდა, ძალიან დიდი კონტაქტები უნდა უცხოეთში მცხოვრებ ქართველებთან, იმიტომ რომ მათ ძალიან კარგად იციან. აი მათ უნდა მივცეთ საშუალება ხშირად გამოვიდნენ ჩვენთან, მაგრამ არა გვაქვს ჩვენ ამის საშუალება და ადამიანებს ვერ გამიმინებთ. ხაზი დავუსვათ იმას, რომ ესე იგი მოამრავი პრობლემების გადაჭრა შეიძლება, რა თქმა უნდა, სისტემა და კარგეხანდე, როგორიც არ უნდა იყოს ზეწოლა უცხოეთიდან, რომელიც არ უნდა ასე ვთქვათ დაბაჭდეს თავზე, ჩვენ მაინც ჩვენი საქმე შეგვიძლია გავაკეთოთ. ვინ გიშლის, რომ ჩვენ ხელს საარსებო მინიმუმი იყოს ნორმალური და სწორად დავთვალოთ და ის გავაკეთოთ. ვინ გიშლის უფალი? რა თქმა უნდა და ეს რა ქვია, იგივე ბატონვაში აბსოლუტურად სწორს ამბობს. მე არ მინდა რომ არა გაგვეცეს საუბარი იმ თემისგან, რომელიც თორე თქვენ რასაც ამბობთ, ეს არის აბსოლუტურად მე ყოველ შემთხვევაში ვიზიარებ, მეცნიერთა კონგრესის პოზიციაც არის ეგ და ქართული ერთობის დარბაზის პოზიცია არის, რომ აი საერთოდ ჩვენ უმცირესობაში ამოვჭდით, ბატონო ვახში, უნდა ვაღიაროთ ეს, იმიტომ რომ საქართველოში ძალიან ბევრს არ შეერა, რომ საქართველოს დამოუკიდებლად შეუძლია აწარმოოს რამე პოლიტიკა. ძალიან ბევრი თქვენს მეც წერს და გვეუბნებიან, რომ ჩვენი საკითხი გარეთ წყდება, ამას ასე როგ ჯერა ქვეყანაში, იმიტომ წყდება გარეთ. და რომ გარეთ არ უნდა გადაწყდეს, იმიტომ არის მეცნიერთა კონგრესის პროგრამები და იმიტომ არის ეს და მე უბრუნდები ახლა აგერ ბატონო ვახში ნახე. აი ამას მიზანმიმართულად ამცელებს სწორედ ხესეგებია, მაგრამ ბატონო ვახში ფაქტია, რომ ჩვენ ვერ შევძელით, უნდა ვაღიაროთ, რომ საზოგადოებამ დაიგოს, გააცნობიეროს ის, რომ ჩვენ შეგვიძლია, რომ ამ ქვეყნის მომავალი არის იმ ხელისუფლებაში, რომელიც ქვეყნის გარედან არ იმართება. ქვეყნის გარედან რომ იმართები, ეს იმათი ბრალი კი არ არის, ვინც გუმართავს. ეს ბრალია იმ ხალხის, ვინც გარეთ ეძებს პატრონებს. ეხლა კიდევ ხელისუფლება მტრების ზემნა დაიწყო. გარეთ არც პატრონი უნდა ეძებო და არც მტერი არ უნდა ეძებო. გარეთ უნდა ეძებო მეგობარი. აი აგერ ეხლა უბრუნდები მე თავარ დოკუმენტს, რომლითაც დაიწყო ყველაფერი. ეს არის მოქმედების მანიფესტი, ერთი სამშობლო, ერთიანი ერი, გაერთიანებული სახელმწიფო. ხშირად ვამბობ, მაგრამ ნუ გიმაშვებათ ბატონებო, ჩვენ ზეციურ საქართველოსთან ყველაფერი არსებობს ბუნებაში და დიდი კაცები წავიდნენ იქეთ და ჩვენ ამ ადამიანების სახელის ხსენება არ უნდა მიჭირდეს და პირიქით უნდა ბაძლიერებდეს. აი როგორმა ადამიანებმა მოაწერეს ხელი იმ დოკუმენტს, ბატონმა მერა ბერძენიშვილმა მის სახლში შეიქმნა. ბატონმა რეზო ჩხეიძემ მის სახლში ხელი მოეწერა. ხელი მოეწერა მერა ბერძენიშვილმა, რეზო ჩხეიძემ, ანზორ ერქომაიშვილმა, გივი თოიძემ, ტარიერ ხარხელაურმა, თემურ გუგუშვილმა, ომარ ბხეიძემ, არნოლ გეგეჭკორმა, რომან გურუან, რამაზ ყურაშვილმა და უამრავი ადამიანის შემდგომ დაახლოებით 100,000 შეუერთდით ჩვენ მას. აი ნახეთ, ჯერ კიდევ 2007-2009 წლებში რა წერდნენ ეს პიროვნებები და დააკვირდით, რომ საქართველოს დაჭრილი მზეა, ეს რობაკიძის გამონათქვამია, ეს რომ საქართველოს დაჭრილი მზეა. მეორე ნაწილს ვეხები ამისას. მიუხედავად მცდელობისა, ქვეყანა განვითარებულიყო ცივილიზებულ სამყაროში, ზოგად საკაცობრიო ღირებულებების და ნორმების შესაბამისად, ქვეყანაში სისტემური კრიზისია. დაიწერა მაშინ. მერე ეს დოკუმენტი საბოლოო სახით, რომელიც მივიღეთ ჩვენ, რომ დაიწერეს, ეს იყო 2011-12 წლები უკვე. სისტემური კრიზისია. ჩვენ გაგვიძლიერდა იმის შეგრძნება, რომ ერი ვერ გახდა ქვეყნის პატრონი. საქართველო კვლავ იმართება ქვეყნის გარეთ არსებული ძალების მიერ, მათი ინტერესების შესაბამისად და ჩვენი სახელმწიფო საზიანოდ.
ქვეყანას მორიგეობით განაგებენ ძირითადად გარედან თავს მოხვეული ამისთვის საგანგებოდ გაცვლილი არა ქართული ცნობიერების მქონე სუბიექტები. Ну არ არის უნიკალურად ჩამოყალიბებული. Შეხედა ბოლოს ახლა მე ამას ტიანად არ მკითხულობ, ეს უნიკალური დოკუმენტია. Რაც არ გვაკლია, დაგვირდით, რაც არ გვაკლია. ეს არის ქვეყნის გარე ძალთა მსახურნი, მათ მიერ მართული პარტიები, მინისტრები, პოლიტიკოსები, არასამთავრობო ორგანიზაციები და საინფორმაციო საშუალებები. Რაც არნახულად გვაკლია, ეს არის ქართული განწყობის, სახელმწიფოებრივი აზროვნების, ესე იგი აზროვნების ხალხის მიერ საზოგადოებრივი ხალხის მსახური საზოგადოებრივი ორგანიზაციები, პოლიტიკური პარტიები, სახელმწიფო მოხელეები, პოლიტიკოსები, საინფორმაციო საშუალებები. აი ნახეთ თქვენ, ქართული ცნობიერება, ქართული აზროვნება ყოველივე ამის გამო ქართული მორალი დაუნდობლად ითელება ფეხქვეშ და იცვლება ყალბი ფასეულობებით. ესე იგი აი ნახეთ, აი რა დაწერეს მაშინ ამ გენიალურმა პიროვნებებმა. აი მეცნიერთა კონგრესი წავიდა სწორედ ამ პიროვნებების მოსაზრებების თანხმედრილად და წავიდა საქართველოს მოსახლეობის და უნდა ვთქვათ პარტიების 99%-ის წინააღმდეგ. კიდევ ერთხელ გიმეორებ, ამაში უნიკალური რამეა, ბატონებო, გარე გაცვლილი პიროვნებებით რო იმართებიან, გასაგებია, მაგრამ ჩვენ ესე იგი რა ჩვენ რაც გვაკლია, ეს არის ქვეყნის გარე ძალთა მსახური, მათ მიერ მართული ჩვენ რაც არ გვაკლია, ეს არის ქვეყნის გარე ძალთა მსახური, მათ მიერ მართული პარტიები, მინისტრები, პოლიტიკოსები, არასამთავრობო ორგანიზაციები და საინფორმაციო საშუალებები. რაც არნახულად გვაკლია, ესე იგი ეს არის ამის საპირისპირო უკვე, ესე იგი ეს არის ქართული განწყობის, სახელმწიფოებრივი აზროვნების, ხალხის მსახური საზოგადოებრივი ორგანიზაციები, პოლიტიკური პარტიები, სახელმწიფო მოხელეები, პოლიტიკოსები, საინფორმაციო საშუალებები. ჩვენ სწორედ რაც გვაკლია, იმას ვაძლიერებთ. ვართ უმცირესობაში. ჩვენ მაშინ დაიწერა დოკუმენტი, ბატონო ვახში ერთად მუშაობდით ამ საკითხებზე, რომელიც სახელია საქართველოს უდიდესი პოტენციალის ადამიანები ხავს, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. ამ ხალხს უნდა ვიცნობდეთ, ეს ქვეყნის ოქროს ფონდია. და მერე, რა პრინციპებზე დაყრდნობით იქნება პროფესიონალთა საპარლამენტო გუნდი, ვინ ქმნის, ვინ შეიძლება იყოს მისი წევრები და ვისთვის არის დაკეტილი მისი კარები. აი ეს იქნება 4 საათიდან 4 საათის შემდგომ თავარი საფიქრებელი რაღაც კითხვა გაგიჩნდა. არა ბატონო, ყველაფერს ამას უნდა განხორციელება. რა თქმა უნდა, მეთოდი როგორ თუ კი ვინმე ილაპარაკებს რომ ეს უნდა განახორციელოს ამ და ამ პარტიამ, ამ ორგანიზაციამ, ხო, დღევანდელი საარჩევნო სისტემიდან იმით, ეს არის დაუჯერებელი. რა თქმა უნდა, არც არავის არ ამბობს. ამიტომ ზუსტად ეს ქომაგის ინსტიტუტი, რასაც მე ვლაპარაკობ, ხო, არის ის, რომელიც ხელისუფლებას გადასცემს მოსახლეობას და მოსახლეობა იქნება მართველი და მერე მოსახლეობა აი ნიჭიერ ადამიანებს, რომელიც ქვეყანაში ყავს უამრავი, რომელიც არ არის დასაქმებული, თავის ადგილს ვერ პოულობს, მიდის ემიგრაციაში, უკან არ გვიბრუნდება და იკარგება ასე ვთქვათ მთელი ერის პოტენციალი. ამის გაკეთება არის მთავარი, რომ ესე ხალხს დავანახოთ, რომ მოდით დავანებოთ ამ პარტიებს თავი, მოდით თქვენ და აიღეთ ხელისუფლება ხელში. როგორ აიღოთ ხელისუფლება ხელში? აი ეს არის 75 ოლქში, ახლა კონკრეტულად მოკლედ მაინც მოუყვები, 75 ოლქში, რომელიც არსებობს, უნდა მოხდეს მუდმივი მოქმედი 5-5 კომისიის წევრის არჩევა. ამ დეპუტატების მანდატების ერთი რამინდა გითხრათ, ბატონო ერეკლე, სწორს ამბობთ, მაგრამ ამას კანონში წვლილებები უნდა. დიახ, აი ამას შეიძლება ამიტომ არ გააკეთებს ამას ეს. აი რომ არ გააკეთებს, ეს უნდა ვაიძულოთ. გავიგე, ბატონო ერეკლე, ჩვენ მივდივართ იმ გზით, რომ ყოველგვარი კანონში წვლილებების გარეშე როგორ შემძლოთ, რომ ქვეყანაში მოხდეს პოლიტიკური წვლილება. თქვენ რასაც ამბობთ, ეს არის ძალიან კარგი, მაგრამ საზოგადოება უნდა იცოდეს. ჩვენ იმის განხორციელებაში, რასაც ვაპირებთ, ხელისუფლების არც იმედი გვაქვს, არც მხარდამჭერის არაფერი. ხალხის იმედი გვაქვს? არა, გეთახმებით, მაგრამ მაშინ მაგალითებურ ხალხისათვის მათქმევინეთ.
და ხალხმა მე გადაწყვიტა მე თქვენ შემოგთავაზე ჩვენ შეხვედრა რატო შედგა გამომიგზავნეთ წერილი მიწოდი ეს და მოგწერეთ რომ ორი საათი გეთმობათ მეცნიერთა დროში მოიწვიეთ ვინც გინდა და გააცანით ეს ახლა მე მიმურნებ და არა არ პირიქით უკვე მე მიწვიეთ დავიწყე მოყოლა და მინდა მოხდე მოკლე და ლაკონიკი ბატონო მაგრამ ვინეორებ ჩვენ დღეს მხოლოდ იმაზე უნდა ვისაუბროთ რაც კანონის ცვლილების არაფერს არ შეცვლის ეს ხელისუფლება უნდა ვიყოთ ამაზე რომ არ შეცვლის გასაგებია მაგრამ ხალხს რო შეუძლია რომ შეცვალოს ბატონო როგორ ესე იგი აი როგორ ის კანონი უნდა შეცვალოს კანონი აი როდესაც 100000 ადამიანები არაფერი არ შეცვალეს არა არაფერი არ იქნება გასაკეთებელი ისეთი ბატონო თემო რა მეტაბზე გეუბნებით უბრალოდ მომაყოლი და ყველაფერი ნათელი გახდება ნუ თემიდან გადავდივართ მაგრამ კი ბატონო მოკლედ მე არ მინდა მე თქვა თავიდა რომ თემაზე უნდა ვიმუშაოთ ჩვენ ლაპარაკობთ დღეს იმ მიმართვაზე რომელიც გაკეთდა და ლაპარაკობთ მხოლოდ იმ პრინციპზე რომელსაც არავით არის კანონში ცვლილებები არ პირჭირდება ჩვენ დროში არ უნდა წავაგოთ საზოგადოება არ უნდა დავაბნიოთ ბატონო ერეკლე თქვენ დღეს რასაც ამბობთ ჩვენ მაგის გაკეთება გვინდა კანონში შეცვლის გარეშე ანუ ჩვენ ვამბობთ რომ ასეთი ჯგუფები უნდა შევქმნათ მაგრამ კანონში შესორებას ვერ შევიტანთ მაგი კი არა და ჩვენ 185 კანონში ხელისუფლებას აი ამ დღეებში გვექნება ჩვენ შეხვედრა საარჩევნო კომისიაში და თუ მოგცემენება ჩავწერთ და თქვენ იქნებით მოწვეული ამაზე 185 არაფერი არ გინდათ ბატონებო კანონში ცვლილებას არ ჭირდება აი ნახეთ რა მარტივ რამეს თქვით ვინც მოვიდა არჩევნებზე მეორე დღეს ხო არის სიები გამოკრული ლუბანში იმ სიებზე აღნიშნული იყოს ვინც მოვიდა იყოს შემოხაზული ამას ვიმალავენ ეს მითქვენ კანონში ცვლილება კი არა ფეხზე უნდა დავდგეთ ყველანი და ყველა უნდა შევძლოთ ჩვენ არაფერს კანონში არ შეცვლიან რა არის თითქოს მარტივია ხო ბატონო ვახში რომ ვახში ჟვანია რომ მივიდა არჩევნებზე ზუგდიდში თუ თბილისში მეორე დღეს იყოს შემოხაზული რატომ გვინდა ეს უამრავი ადამიანი რომელიც არ არის საქართველოში რომელიც გარდაცვლილია და ასე რომ ვიღა იმუბნის ამობჩეველი ეს ყველა სიყარულს გავარკვევთ არა ნახეთ რა არის ახლა რასაც ამბობს ბატონი ერეკლე იმაში გჭირდებათ რომ ჩვენ გვინდოდა ამის გაკეთება მაგრამ რასაც თუ ამას გააკეთებს ყინვალია ნახეთ რა არის ჩვენ გვინდა მივაღწიოთ მარტივ რამეს კანონში ცვლილების გარეშე ვეუბნები მეორე დღეს შემოხაზული იყოს ყველა ვინც მოვიდა აი ეს გუნდები რო გეყოლება არჩეული ჩვენ ხუთკაციანი ათკაციანი ნილენ იმუბას ხო იცნობენ და იტყვიან შეხედავენ ბიჭო თემურ შაშიაშვილი ამერიკაშია, ინგლისია, გერმანიაშია, ხმარ ორ მოგცათ. და უკვე ყველაფერი იწება თავდაპირებული, ამაზე არ მეთანხმებიან. ამიტომ ბატონო ერეკლე, თქვენ კარგად არიცით რა ხელისუფლებასთან იყო ძველთან ურთიერთობა, რომელიც შეჯერებული ამ ხელისუფლებასთან, შეთანხმებული ეზენ ორივე საძლიერებენ ერთმანეთს. რომ არ იყოს ოცნება, არ იქნება ნაციონალური მოძრაობა, რომ არ იყოს ნაციონალური მოძრაობა, არ იქნება ოცნება. ჩვენ ამათ გადაგვაგდეს კალაპოტიდან და გონია რომ ანის ჩვენ ვაბობთ არც ერთი. აი ამ ეს მექანიზმია მოსაძებნი. კი ბატონო, რაში არ ეთანხმებით თქვენ ჩვენ რას უცხოვრობთ? არა, ეთანხმებით უბრალოდ მე რასაც ვლაპარაკობ, თქვენს ასე ვთქვათ, არაფერს ხელს არ უშლის, პირიქით უფრო ღრმა. სწორია, მაგრამ ანუში შეიძლება იმას მომოგთხოვ შესაძლებელი. იცით რა, უბრალოდ არის მუხტი. პროტესტის მუხტი არის ახალგაზრდებში, საზოგადოებაში. აი ეს და ეს მუხტი დაიხარჯა რაში? რაღაც კანონის, ასე ვთქვათ, ისეთი რომელიც არჩევნებთან კავშირში არ არის. ეს შემოგდებული თემა ხელისუფლების არჩევნებში კავშირში. არა, კი, გასაგებია, მაგრამ თვითონ არჩევნების პროცესში მე რა გარანტიას მაძლევს? მე ამომრჩეველს რომ მივალ და ისევ არ მივცებ ხმას 20 და რატო ბატონო ერეკლე რომ ეს არ მოვიდეს ბატონო ერეკლე კიდევ ერთხელ ვიმეორებ გავიმართა კიდევ ერთხელ გიმეორებ რა თუ შეგიძლიათ ნუ რა ვიცი ხო მაყურებელმა უნდა განსაჯოს ჩვენ ამ ეტაპზე ვიბრძვით ისეთი პრინციპებისთვის რომელსაც კანონში ცვლილებები არ ჭირდება რას ითხოვდა მეცნიერთა კონგრესი პრეზიდენტიც კი არ დაეთანხმა რომელიც ოპოზიციაშია არ ხელისუფლებაც არ დაეთანხმა ესე იგი ჟიური შარტავას გარდაც ის რო იყო დღე დაბადების დღე 7 მარტს ბატონმა მურმან კვარაცხელიან დეპუტატმა და აფხაზეთის მაშინ გადაცა პარლამენტის თავმჯდომარეს და უთხრა მე ვარ მეცნიერთა კონგრესის წევრი გადაკოცნე პარლამენტის თავმჯდომარემ უთხრა აუ როგორ კი ბატონო 7 მარტიდან რამდენი გავიდა აპრილი მაისი ხომ იმის სამი თვე ესე იგი გადაკოცნე კი ბატონო სამი თვე ვინ მიგიწვია რა შეთავაზეთ უთხრეს რომ დღეს
წერილში უწერია პარლამენტის თავმჯდომარეს, რომ მივწერეთ წერილი, წერია, რომ ჟიული შარტავას დაბადების დღეს გადმოგცემთ იმ მასალას, რომელში ჟიული შარტავას იდეებია ჩადებული, აი ვისთვისაც იბრძოდა ის კაცი და თავი შეწირა და მოდით ერთი გააკეთეთ, რომელიმე კომიტეტმა მაინც იმჯელოს, მოსახლეობამ ვერ გააცნობიერა, რომ ეს არის მეცნიერული აზრისგან შეშინებული ხელისუფლება. ამას როგორ უნდა გააგონებთ პროგრესულს, მათ აწყობთ ბრძოლა ნაციონალურ მოძრაობასთან, აწყობთ ერთმანეთში ბრძოლა ნაციონალობას ოცნებასთან, არც ერთმა პარტიამ არ განიხილეთ ჩვენი წინადადება, ყველა პარტიას გაუგზავნეთ. მე გაუგზავნეთ პარლამენტის თავმჯდომარეს და ვეუბნებით, აი აგერ ეროვნული სახელმწიფოებრივი დოქტრინა, აი აგერ ყველაფერი არ განიხილეს. ამიტომ ჩვენ დღეს ავიღეთ კურსი, თუ თქვენ მე ხო თქვენ გეკნება დუმას გამოიტომრე, ჩვენ ავიღეთ კურსი, ყოველგვარი საპარლამენტო ცვლილებები რასაც არ ჭირდება, ვიბრძოლოთ ამისთვის და მოხდეს ერთი რამ, გამარჯვება არის ერთ კარგ ფორმულაში, ხალხის და მეცნიერების ერთობაში. მეცნიერები არ ამბობენ, რომ ჩვენ უნდა მივიდეთ ხელისუფლებაში, მეცნიერები ამბობენ, ჩვენ დავწერეთ პროგრამები, მეცნიერები ამბობენ, ჩვენ შევიმუშავეთ პრინციპი, აი რომელიც დღეს უნდა გავშალოთ დარჩენილ დროში და იმ ორ საათში, პრინციპი, როგორ უნდა მოხდეს ხალხის შერჩევა, გავაკეთეთ თქვენ ასე ხალხმა და მეცნიერებს მოუსმინეთ, გააკეთეთ ნურავის ნუდაგასახელები, ჩვენ არავის არ გვინდა, აბსოლუტურად არავითარი ისინი არ გვინდა, ვაღონ რაც არ მოგწონთ, ნუ გაითვალისწინეთ, რაც მოგწონთ, გაითვალისწინეთ და ასე ჩამოვაყალიბეთ შექმენი. ჩვენ დღეს ამას ვთავაზობთ საზოგადოებას, საზოგადოებას ვთავაზობთ ხალხის და მეცნიერების შეერთებას, ხალხის შეერთებას მეცნიერულ პროგრამებში. ამაში ამის წევრი შეიძლება ოცნების წევრი იყო, ნაციონალური მოძრაობის წევრი იყო, ყველაფერი, მაგრამ ეძებ რაღაც კარგს აქ, იმიტომ ყველა გამოდის და ამბობს, თუ არა ეს ორი სხვა ვინმე, ჩვენ უნდა მივცეთ ის ალტერნატივა. ჩვენ ვამბობთ, საქართველოს მომავალი ამ ეტაპზე არ არის პარტიული პარლამენტი. საქართველოს მომავალი ამ ეტაპზე არის პროფესიონალთა პარლამენტი, ეროვნული თანხმობის პარლამენტი. ამ პარლამენტს ქვნით ან ყველა, ეს არის ყველაზე დიდი გამარჯვება. ყველა, ოცნება, ნაციონალური მოძრაობა, ხდება როგორ მარტივად, რომ ეს მქონდა გათვალისწინებული და გადავდივარ ახლა ამ თემაზე. ხდება მარტივად, რომ ყველას ვეუბნებით, გვაჩვენებთ თქვენი 300 კაცი, რომ თქვენი პარტიის წევრი და გამოდით ამ 300 კაცის წინაშე, პირდაპირ სატელევიზიო თუ არ იქნება, ფეისბუქზე მაინც მიდიოდეს პირდაპირ, ამას არაფერი არ ჭირდება და დაასახელეთ ის 50 კაცი იმ პარტიებმა, ვისაც შეგვიძლია 300 კაცი შეკრება, 10 პარტია ვერ შეკრება 300 წევრს. ეს იმიტომ ეს 200 და 300 ტყუილაა ყველაფერი. ვერ შეკრიბავს. და ვეუბნებით, რომ ვინც შეძლებს შეკრიბოს 300 კაცი, ვინც შეძლებს, რომ გამოვა ლიდერი პარტიის და იტყვის, რომ ჩვენი ვარიანტი, ვინ მიგვაჩნია ჩვენ პარლამენტში, ვინ უნდა იყვნენ, ოღონდ ეს უნდა იყოს პარტიებს გარეთ. რადგან ჩვენ ვამბობთ, პარტიებში არის ზნეობის დეფიციტი, ზნეობრივ ადამიანებს არ უნდათ პარტიებში შესვლა. ამ ეტაპზე პარტიები გავჩერდეთ რა, წავიღეთ 30 წელია, დავშალეთ, დავანგრიეთ ეს ქვეყანა და ვეუბნებით, გაიწიეთ რა, ცოტა ხან გვერდით და შევქნათ პარტიათა ასამბლეა და ამ ასამბლეაში ყველა ვიყო თანაბარი უფლებებით და შევქნათ ამ პარტიათა ასამბლეამ, რამდენი პარტია შეძლებს 300 კაცის შეკრებას, 150 კაცის სიის დასახელებას, ისინი შევიდეთ იმ ასამბლეაში. ყველას გვექნება საშუალება, რა როგორც თქვენ გეკნება, წარმოადგინოთ კომაგი თუ რაღაც, ყველა პარტიას ექნება თავისი დრო, როცა აკეთებს მოხსენებას, გამოაქვს რაღაც პროგრამა, ასე ერთად დავწეროთ ახალი კონსტიტუცია, ახალი, ესე იგი, რეფერენდუმის შესახებ კანონი გავამართიოთ, დავწეროთ ოპოზიციის შესახებ კანონი და რაც თავარია, დავწეროთ კანონი ადგილობრივი ხელისუფლების მართველობის შესახებ კანონი. ჩვენ ვიმუშაოთ ამაზე. ორი წელი იყვნენ პროფესიონალები იქ, თანაც არჩეული თქვენსა და ხალხის მიერ. და ამ ორი წელს განმავლობაში მუშაუშლით ხელს ვაცადოთ პროფესიონალებს, მივიდნენ იქ, ამათი ეშინიათ, რომ პროფესიონალები იქ რომ მივიდნენო, ესენი გვეუბნებიან, ჩვენ მერე მიღავირჩევსო. აქ ფიქრია იმაზე, რომ პარტიამ როგორ პარტია როგორ გადარჩეს და არა იმაზე, რომ საქართველო როგორ იყოს ძლიერი. ჩვენ ვეუბნებით, რომ ხო დაასახელეთ 150-150 კაცი. მერე მოხდება შეჯერება ამისი. ძალიან ბევრი იმეში დავემთხოვით ერთმანეს, თუ გონიერად გავაკეთებთ, იმიტომ რომ ჩვენი ექსპერიმენტით 50 რო დაწერა ოცნება, 50 რო დაწერა ნაციონალური მოძრაობამ და 50 მეცნიერთა კონგრესმა, 15-ში დავემთხოვით ერთმანეს. თქვენ წარმოგიდგენიათ რა პოტენციალი ამას ჩადებული, მეცნიერების მიერ შემოთავაზებული ამ პრინციპში. ყველა პარტიამ რომ იფიქროს პარტიებს გარეთ არსებულ 150 კაცზე,
და ათმა პარტიამ დაასახელოს ათმა თერთმეტმა თორმეტმა შვიდმა 150 კაცი დარწმუნებთ მე მინიმუმ 100 კაცი და ვემთხოვით ერთმანეთს მერე ვინც რაღაც ხმა მიიღო თუნდაც ერთი ხმა 10 პარტიიდან ორმა დაუჭირა მხარი ვიღაცას თემურ შაშიაშვილს ვახში ჯვანიას თუ ერეკლე ბაცაციას შევიყვანოთ ისიც 300-400 კაცი რომ იქნება ისევე როგორც გამსახურდია 31 მარტს ჩაატარა არჩევნები ერთი სია იყოს და ამ სიაში იყოს შეყვანილი ხალხი რომელსაც პარტიებმა მიცეს რეკომენდაცია და მერე შეჯერდა მანქანამ გადაამუშავა და ვისაც რაღაც ხმა მიიღო აი მაცია გაგეთა 300-400 კაცი და თელ საზოგადოებას ვეუბნებით აი პარტიების მიერ წარმოგდროლი თქვენთან ყველა პარტიას არავითარი კანონში ცვლილება არ ჭირდება არაფერი არ ჭირდება ყველა პარტიას ვეუბნებით რომ თქვენ გაწიეთ პროპაგანდა თქვენი ხალხის საზოგადოება მოისმენს და თუ დაუჭერენ თქვენ ხალხს ხარს ხო გეყოლებათ იქ არა შეყვანული ხალხი ვინც იქნება ეს არის ყველაზე კარგი გზა ბედნიერების სავსე ქვეყანა 2 წლიანი მაქსიმუმ 4 წლიანი რატო ამბობთ 2 წლიანს იმიტომ რომ პროგრამას ამ ასეთი გუნდისთვის წერენ მეცნიერები და არა პარტიები პარტიები ყოველთვის იტყუებიან მეცნიერები დაწერენ იმას ისი გაკეთება შეიძლება იმ ხალხმა ვინც პარლამენტში შევა უნდა იცოდეს რომ რა არის გასაკეთებელი 2 წლის თავზე ტარდება ნდობის რეფერენდუმი უნიკალურია ბატონებო აი რა არის ბატონო ვახში იცინო აი ეულებით რომ 10-მდე კაც რა თავარია ამ პროცესში გამოჩნდება კაცო ხალხი სასწაული რამე გამოჩნდება ხალხო და 40 გუშინდა დღეს ველაპარაკი 10-მდე კაც უცხოეთში ექსპერტებს ასხებს ეულებიან ან რა მოაფიქრათ მეცნიერებს გადასარევია უნიკალური და ვინ არის ამის წინააღმდეგიო ჩვენ ეუბნებით რომ 2016 წლის არჩევნების დროს წინააღმდეგი წავიდნენ გარკვეული ელემენტები ადრე იყო 2016-ში 2020 წელში ბიძინიანელიშვილის წერილი ყველა პარტიას წერილი მიუტანა ვინ ხშირად ვამბობ ამას რომ ჯუმბერ კოპალიანი მივიდა ნათელაშვილის ოფისში იქ რო იკრიბებოდნენ გადაცა ერთი პარტია არ გამოეხმაურა პირად საუბრებში ყველა მეუბნება ჩვენ ასე დავკარგავთ ჩვენს პარტიულ გავლენას რა პარტიული გავლენა დამწვარა ყველა პარტია დღეს საუბარი უნდა წავიდეს იმაზე რომ პარტიების პარლამენტში არ არის ქვეყნის გადარჩენა ქვეყნის გადარჩენა არის პიროვნებათა პარლამენტში ეხლა თქვენ და ყველანი გვეტყვიან არ წამოვიდა ხელისუფლება მას და არ გააკეთეს მაშინ რა შვებით აქაც მოფიქრებულია რომ მეცნიერთა კონგრესი ამბობს ჩვენ მიმართავთ ხალხს რაც გააკეთა ამ დღეებში მიმართავთ ხალხს ხალხს ვეტყვით რომ თქვენ და ჩვენ შექმნა სია გუნდი საარჩევნო გუნდი თუ ხელისუფლება და ისინი ამ გუნდიდან წაიყვანებენ თავიანთ სიებში ხალხს დაუკრატაში ამაზე კარგი რამე გინდა დაუკრატა უთხრა მადლობა რომ მეცნიერების პრინციპები ჩემუშავული ხალხის მონაწილეობით ჩემუშავული ხალხი რომ შეიყვანეთ თქვენ სიებში არავის არ შეიყვანებენ წინას არ მომბობთ ამიტომ როგორ მიქცევით იმ რეზენ ძლიერი ხალხია დავით აღმაშენებელი რვა დღეს დღეს რომელიმე პარტიის ხუთეულში ვერ მოხდება თქვენ წარმოიდგენთ ისია ისეთი უმია ჩიგნით და ფული არ ეძებენ და მოდიან ჩვენთან ასე გვერდ დაანებეთ ამას თავი აგერ არის 1 მილიონს დებთ და შეადგინეთ სია და ჩვენ მოგეხმარებით 1 მილიონი 2 მილიონი არ მივდივარ ჩვენ ამ გზაზე არავითარი ფული შეშველი ხელებით ხალხო ადამიანებო ეს არის ჩვენი ყველაზე დიდი პრინციპი შეშველი ხელებით და ვეუბნებით ყველას რომ არავითარი ფული ხალხმა მეცნიერულ პრინციპებზე დაგმობით შეადგინოს ეს სია ჩვენ რომელიმე ერთ პარტიას ის ხუთი პარტია ხო ვართ ახლა დავიწყებთ ხელმოწერას ესე იგი 25000 კაციან ხელმოწერას გავაკეთებთ ღიად ყველას მონაწილეობით გუშინ რა მიმართვას გაკეთეთ ამ მიმართვას დავბეჭდავთ 50000 სალათ ხელს ვინც მოაწერს ვაძლევთ ხელში და ვეუბნებით აი ვინ ვარ ჩვენ და რა მინდა და როგორ უნდა შედგეს ეს პარლამენტის სია ივნისის ბოლოს ვამთავრებთ ამ სიის შედგენას აი ივნისის ბოლოს იმ აგვისტოს დასაწყისამდე თუ ხელისუფლება და ისინი წაიყვანებენ თუ არა და ერთი რომელიმე პარტია მომზადებული იქნება და ამ სიას დაუთმობს და არავინ არ იქნება არც ერთი პარტიის იმ პარტიის წევრები არ იქნება თუ თეთრებზე გადაწყდება ეს ერთი კაცი არ იქნება თეთრებიდან ვისაც ხალხი გადაწყვეტს მეცნიერთა პრინციპები არის ბატონებო უნიკალური ვიღაცა უნდა შემეკამათოს და ვიღაცა უნდა მითხრას რო არ ვარგა აი ამ შემთხვევაში კარგი არის რასაც ჩვენ ბატონი ერეკლე გვთავაზობს ოღონდ არა ისე რომ პარლამენტში შევიდანოთ აი უნდა დავიწყოთ ჩვენ ეს ჩვენ ძვეს გვინდოდა რომ დავიწყოთ ყველა საარჩევნო ოლქში 15-20 კაციანი გუნდის შექმნა რომელიც დამკვირვებლად უნდა გავაფორმოთ უნდა მივიდეს უნდა მიიღოს მონაწილეობა როგორმე არ მიცენ მოსვენება კანონში არავითარი ცვლილების შეტანა არ მოხდება ნახეთ რა მიიღო ხელ რა კანონი მიიღო ამ ინიციატივით რა ქვია ხელისუფლებამ თქვა რომ ორი ფულს მოყავდა ხალხი პარტიებში გარეგან შემოსულ ფულს
და ბიძინა ივანიშვილის ფულს, ან სხვა ვინმე ოლიგარქების ფულს. ეხლა გადაკეტეს გარედან შემოსული ფული და ასპარეზზე დაუტოვეს ოლიგარქებს. ეს არჩევნები თუ არ გაიმარჯვა მეცნიერთა პრინციპი, კონგრესის პრინციპი, ეს იქნება ოლიგარქების არჩევნები ერთმანეთის წინააღმდეგ და საქართველოს დასაქცევად და დასანგრევად. ეს უნდა იცოდეს ხალხმა, მეცნიერებისგან ჩვენგან. ეხლა ბევრი იკითხავს, თქვენ გამოდიხარ, ხშირად არ გამოდიან. მე ასევე გავცემ პასუხს ქალბატონმა ლუარანიჯარაძემ დაწერა კომენტარი და თქვა, რომ მეცნიერთა კონგრესთან უნდა შეიქმნას ახალ. მეცნიერთა კონგრესი არის რა? ყველა აკადემიის წარმომადგენელი ერთ ჩვენთან. ყველა ეს არის სახელმწიფო აკადემია, თუ არის კერძო აკადემია. ყველა აკადემიის წარმომადგენელია და ყველა უნივერსიტეტს ყავს წარმომადგენელი. უბრალოდ ამ ეტაპზე, როგორც თელ საქართველოში საშიში სიჩუმეა. ყველა საუბძავეს ამათ, რომ ჩვენთან შეთანხმების გარეშე, ანუ რას ნიშნავს ეს, უარი ვთქვათ აკადემია, რომელიმე აკადემია, ვთქვათ საიჟინო აკადემია, ხომ? ის რო გამოვიდეს აქ, უნდა შეათანხმოს საიჟინო აკადემიის პრეზიდენტთან. რა პოზიციას იჭერს? ჩვენ მათ ვთქვით, რომ ისინი არიან ჩვენთან იმ აკადემიის წარმომადგენლები და იმ აკადემიაში არიან ჩვენი წარმომადგენლები. სისტემა უნიკალური. ძალიან კარგი, ანუ ჩვენ მარტივად შეგვიძლია რაღაც გადაწყვეტილება მივიღოთ და უცბად ჩვენი გადაწყვეტილება ყველა აკადემიაში, ყველა უნივერსიტეტში მივიდეს, მაგრამ შეშინებულია, აი ბატონმა ვახშიმ პირადად მიუტანა ეს ძალიან ბევრს ეროვნულ სახელმწიფოებრივი დოქტრინა, თითქოს უცხინარი დოკუმენტი, ხო? ხელი მოვაწერეთ და უთხარეთ განიხილეთ მოგვეცით მოსაზრებები. გვირეკავენ და გვეუბნებიან. განიხილეთ, ნახეთ, მხარს გიჭერთ, მაგრამ წერილს თუ მოგვაწერებთ, ჩვენ კაცს ნუ გამოიყვან. კატასტროფა ამ ქვეყანაში. კატასტროფა. შიში, მსგავსი როგორიც დღეს საქართველოშია. შიში როგორიც დღეს ქვეყანაშია. იმ აქციებმა ხალხი კიდე უფრო შეაშინა. ხედავ გამოვიდა რამდენი ხალხი და ხელისუფლებამ არ მაინტერესებს. ჩვენ პასუხი უნდა გავცეთ ყველა პარტიას, ის სისტემური აქციებიც ვინ დაგეგმა და ეს ახალგაზრდები ესე იგი გაამასხრა და ხელისუფლებასაც უნდა უთხრათ არჩევნებზე. ვერდიქტი უნდა გამოიტანოს ხალხმა და უნდა უთხრას ერთი წადით, მეორე წადით და ჩვენ მხარს უჭერთ მეცნიერთა პრინციპებით შექმნილ პოლიტიკურ გუნდს. აი ეს რა თქვათ, ის რაც მე მინდოდა მეთქვა და მაშინ მეორე ნაწილში გადავიტანოთ, რომ ეს რა მიმართვაც გაკეთდა და მეორე ნაწილში ვთქვა ბატონ ერეკლეს, მაგრამ მანამდე 3-4-5 წუთი თქვენ თქვით, ეგრე ბოდიშს გიხდით, რომ ემოციურად წავუროთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ვიცი, რომ ყველას მხარდაჭერა აქვს ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ. ყველა ჭკვიანი ადამიანი მხარს უჭერს, მაგრამ რო გამოვიდეს და ილაპარაკოს ამაზე, ამის ადამიანის მუჯემნაც კი გაჭირდა ასია, ხო ბატონო ვახში? ასია, ასე და ბატონო თეორი, მე სანამ ბატონ ერეკლეს მიცემდე სიტყვას, ინფორმაცია მიდათ, აი ორი დღის წინ აქ საკმაოდ სერიოზული ექსპერტი დემურ გიორხელიძე იჯდა და წამყვანს ეუბნება: არც ერთი დღე არ მიუტოვებია, რაც ხელისუფლებაში მოვიდა იმის შემდეგ, ბატონ ბიძინა ივანიშვილს ნაციონალური მოძრაობის პარტიის დაფინანსება და დღესაც აფინანსებს თურმე. ჩვენ ასზე არაბად რა, ესე იგი, მახინაციებს ატარებს ეს ხალხი და რეებს აკეთებს იმისათვის, რომ არანაირი ახალი ძალა, ახალი ტვინი, ახალი უკეთესი პროგრესული მოაზრე ადამიანები რომ არ შემოიყვანონ ხელისუფლებაში. აი ეს ერთმანეთს მიჩვეულები არიან, ვითომ სახალხოდ აგინებენ და სინამდვილეში შიგნით, ესე იგი, მოლაპარაკებული არიან. აი ასეთი მდგომარეობაა დღეს რეალურად. ასეთი მდგომარეობა. ერთ რაღაცას დავამატებდი ამ თქვენს ნათქვამს, რომ იმ ცნობილმა ექსპერტმა თქვენ უნდა ახლა დაასახელეთ, უფრო მეტი იცის ვიდრე თქვა. მან იცის, რომ ბიძინა ივანიშვილი ნაცმოძრაობას შექმნამდე აფინანსებდა, აფინანსებდა მოქალაქეთა კავშირს 2001 წლიდან. ყველაზე დიდი ღალატი, რომელიც შეიძინა მოქალაქეთა კავშირმა, საბჭოთა კავშირის ქონების ვალების ჩამოწერა, ნულოვანი ვარიანტი, იქედან მოყოლებული კრიმინალურ კავშირში არის ბიძინა ივანიშვილი სააკაშვილთან და რა თქმა უნდა მოქალაქეთა კავშირის გუნდთან. ეს მან თვითონ იცის. ჩვენ მქონდა მასთან ერთად სატელეფონო საუბარი და ბევრ რაღაცაში, ასე ვთქვათ, ჩაიჭრა და თუ სამშუალება მექნება, მე მას ვეტყვი, რომ მან მიიღო ამაში მონაწილეობა, როდესაც ხმა მისცა იმ ვალების ჩამოწერას და
რამოხდა მაშინ, ამაზე კიდე მეც ცალკე ვისაუბრებ. და როდესაცაცება გეკნება მნიშვნელოვანი თემებია და პირიქი ჩვენ გაცილება მეჯერ დაუთმოთ, ისე იმდრო აშკარად საქმე გვაქვს მოაზროვნე კაცთან. საქმე გვაქვს განათლებულ პიროვნებასთან. ეხლა კიდე ერთხელ ვიმეორებ, მე მას ვიცნობ, მაგრამ ნაკლებად, მაგრამ მისი ძმა, ესე იგი გერმანე ფაცაცია იყო ენციკლოპედიური განათლების მქონე პიროვნება, როგორი პოეტი, როგორი ლექსი, რა ფილოსოფოსი. აი დღეს ის რომ იყოს ცოცხალი, მე ვიქნებოდი ბედნიერი. იმიტომ რომ აი ის რაღაც არნახული არგუმენტებით და გაგამაგრებდა და გაგვაძლიერებდა და მე მინდა რომ აი თქვენგან წამოვიდეს ყველაფერი ეს დრო მეტი გეკნება და რასაც თქვენ ძალიან რაც ვიცი გერმანიისგან რაც გაგონილი მაქვს რაც ასე ვთქვათ მონაწილეობას ღებულობდა გერმანი განხილვებში და ბოლო წლები თქვენ ისიც რომ გერმანი ავამტყუფებდა და ყოველდღიური ურთიერთობა მქონდა მასთან დილიდან საღამომდე რომ მის ავამტყუფებაზე რო არეფიქრა და მე თქვენ მოგიყვებით საქმის კურსი ჩააყენებთ რა კრიმინალი აქვს ამათ ერთად გაკეთებული კარგია ძალიან რაც ისინი მაგრამ ჩვენ მაინც მომუვალზე უნდა ვიფიქროთ და ამიტომ თქვენ რაც ბძანეთ ბატონო ბახში და მე ბატონმა ერეკლემ გააგზავნა მე გეტყვით ერთ კონკრეტულ მაგალითს უდიდესი შეცდომა იყო ბადრი პატრკაციშვილის პოლიტიკაში შემოსვლა უდიდესი შეცდომა იყო ბიძინავანიშვილის პოლიტიკაში შემოსვლა ვიცი ისინი ერთმანეთთან თავიდან კარგად არიყვნენ და ამიტომ ერთი შემოსვლა მეორე შემოსვლა განაპირობა ბადრი პატარკაშვილის შემოსვლამ განაპირობეს ბადრი პატარკაშვილმა 97 წელში მითხრა მე ზესტაფონიდან ქუთაისზეზე მივდიოდი ჯავშურის ოჯახიდან წამოვედი მაინ დღეს გავიცანი მე პირველად იქ და იქ აღთოვანება ვერ გამოხატა როგორი პიროვნება გავიცანიო გასკაცი იჯდა მე გარკვეულწილად ოჯახმა დიდი პიროვნება იყო მუზეუმის დირექტორი ეს ჯავშვილი ძალიან დიდი პიროვნება და მთხოვეს მაგიდის წაკვანა და აი რომ ნახა ეს მოსაზრებები და ეს ვერ დაფარა ის და თქვა აი ქვეყნის მომოვალიო და მთხოვა მანქანაში ერთად წავიდეთ და გზაზე დაურეკა ტელეფონმა და საუბარი იყო ტელეფონზე და არ ვიცოდი ვინ ელაპარაკებოდა მითხრა რომ ბორია მელაპარაკაო ბორია ვინ არის მეთქე არ ვიცოდი ეს ბიძინევანიშვილიო და მითხრა აი ნახავთო მე როცა მე პოლიტიკაში ვიდრე ვიქნები არა მე როცა პოლიტიკიდან ის გამოჩნდა მე ხარ რას ლაპარაკობთ რას ამბობთ აი მითხრა მე ხო ყველაფერს ღიად ვაკეთებ რასაც ვაშენებდი ის ხო ყველაფერს გამალულათო აი ისეთი ტექნოლოგიები აქვთ მათო რომ ის უფრო პოპულარული გახდება გარკვეული პერიოდი და საქართველოს ის იქნება მძიმეო ნუ ახლა მე ვხდები რომ ორივე შემოსვლა იყო მძიმე პოლიტიკაში შევარდნაძემ დაუშვა უდიდესი შეცდომა ერთიც მისი შემოყვანილია და მეორეც მისი შემოყვანილია პოლიტიკაში მე ორივენი გადაბარდნენ და მე ამით ვამთავრე ვიდრე დრო გვაქვს 2003 წელი დაიწყო არჩევნები მოდის. ფოთში და დიდი ის დაიწყო ჩვენთან, აი ფოთში გახსნა, გაიხსნა, მაშინ ქალაქი თუ რაღაც რო გახსნა, ბადრი პატრკაშვილი. თემი ხელისუფლება იქ არის. ერთადერთი კაცი, ვინც არ მივიდა იქ ოპოზიციაში მყოფი, მაშინ ჟვანია იქ იყო, ყველანი არ მივიდა სააკაშვილი. სააკაშვილი ვითომ სხვაგან დადიოდა. ბიძინა ივანიშვილი, იმას ბადრი პატრკაშვილი გამოვიდა და თქვა, რომ ის მხარს უჭერს მოქალაქეთა კავშირის და თავის მოსაზრება დაასაბუთა იქ და რაღაცა დააშენო. ესე იგი, მურაზ მურვანიძე ეს დიდი მხატვარი აკეთებდა ღონისძიებას, ბადრი პატრკაშვილის ღონისძიებას აფინანსებდა. ესე რომ ატარებდა ზვაზე იყო ეს ყველაფერი და მურაზ მურვანიძეს მე ვიცნობ ეს უნიკალური პიროვნება, პეტერბურგიდან ვიცნობ, მართლაც ეს დიდი მხატვარია და მით უფრო თეატრალური და საოპერო მიმართულებით და მან მითხრა მას ვთხოვე მე რომ მომეხმარე მეთქი რომ 2003 წელში დიდი იუბილეა აღინიშნება ბაგრატის აზრის 1000 წლისთავი და მან მითხრა აკო ყველას გაუშვებენო არავის არ იქნება დასრება არ იქნებაო და შენ ვაკო დაჯიქიო ბადრი პატრკაშვილის ეზოშიო და ადგილი მომცა ყველაფერი ბადრი პატრკაშვილი მომცა არიცოდო იქ რო ვიჯექი დაჯიქიო და უყურეო ყველაფერი ამასო და თუ მოგეწონებაო მე მოგეხმარებიო მე ვთქვა აი ბევრი რამის გაკეთება რიონზე და რაღაც შეიძლება ზივარ ეს რო დაიწყო ღამის 11 თუ 12 საათზე ღონისძიება დილი დამთავრდა მაგრამ სადღაც 3 საათი იქნებოდა აქედან უყურებ ახლა ეზოში ვინ შედის ვინ გამოდის არავინ არ შედის არავინ არ გამოდის ყველაფერი გადაგეტილია ღამის 3 საათზე შემოდის მიხეილ სააკაშვილი ბადრი პატრკაშვილი იმ პატრკაშვილთან რომელიც ლაპარაკობდა იმას რომ მოქალაქეთა კავშირის უჭერ მხარს და მე მეუბნებოდა მესამე სია შევქმნათ და შენ იქნები აქ პირველი ნომერი და რაღაც დაასრულე. მე ეხლა დაველოდე ამ იმას და ე დაახლოებით გამთენიის ხანია 5 საათი გამოვიდა მიხეილ სააკაშვილი. 2 საათი იყო ჩაკეტილი, არავის სხვა.
ორი საათი იყო ჩაკეტილი ისაუბრეს. მე მინდოდა დემონსტრაციულად ორივესო დაენახა და გამოჩდი და წავედი ორივესკენ. ისე გაიქცა მიხეილ სააკაშვილი და ისე შეწუხდა და ბადრი ბადრიკაშვილისთან დავდექი წინ, ჯაუშვილი და ყველა ცოცხალი ეს ხალხი იქნებ. რა შვები მეთქი? ბატონო ბადრი, მე ვეუბნები, რა შვები? რა ქნევა? ყველას ვაფინანსებ. დამთავრდა ჩვენი ურთიერთობა. არავითარ თქვენთან, ადრეც უთხარი და მერე კიდე მით უფრო კარგი ქენი მეთქი, რომ აი ეს დაღუპავს ამ ქვეყანა. ამ ფულიანებმა დაღუპეს ეს ქვეყანა. თუ არ გაცნობიერდეთ ეს ხალხში, საქართველო კიდე უფრო მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდება. ჩვენ პირველ ნაწილში თემას ვერ დაუბრუნდით, მაგრამ ბევრ საკითხზე ვისაუბრეთ. ნახოთ ახლა გარკვეული 5 წუთის შემდგომ თუ თქვათ ან შევიცვლებით ისინი, ან თქვათ იგივე შემადგენლობით გავაგზავნოთ, მაგრამ უკვე პირდაპირ ის მიმართვასთან დაკავშირებით და ვინც დაგვისვამს კითხვას, აქ შემოსული ვინც იქნება და ის ნებისმიერს გავცეთ პასუხი. მე 5 საათზე კიდე ახალი გუნდი შემოვა და ნუ რაღაც დაახლოებით ასეთი იმით. ახლა ჩვენ დღეს უნდა ამოვწუროთ, რადგან თქვით რომ როგორ შეიძლება გაკეთდეს ეროვნული თანხმობის პარლამენტი ან ყველას მონაწილეობით ან გარკვეული ჯგუფით, ახლა უნდა ვილაპარაკოთ როგორ ვინ უნდა დააკომპლექტოს ეს შემადგენლობა და როგორ ხალხმა როგორმე უნდა შეიგნოს და გაიგოს ეს ჩვენი ალგორითმი? ხალხის უკმაყოფილო არ უნდა ვიყოთ. ხალხის რაცაცაც გააცნობიერებს, ის ყველაფერი კარგად ხარ. ვაჟა ფშაველას სწორად ამბობდა. თვალებახილებული ხალხიო. ხალხს დაბნელებული აქვს თვალები. აგერ ინგა გრიგოლიას მივწერი ერთმა პიროვნებამ, ცნობილმა მითხრა, რომ როგორ არისო, მითხრა, რომ აი ინგა გრიგოლიასო, აი აგერ მინდა რომ აი წაგაკითხო თვითონაც და მივხვდები მე რასთან გვაქვს ჩვენ საქმე. აი ამის ხო გამოვედი მე და ხო გამოვიტანე ეს ეროვნული თანხმობის პარლამენტის იდეა. და მან ხო მომწერა მე და მე იმ პიროვნებას უთხარი, რომ აი ვაგზავნი მეთქი მე ინგა გრიგოლიასთან თქვენს იმას. აი რა წერია ნახეთ. ხომ წერია აქ? ქალბატონო ინგა, გამარჯობა. მინდა გთხოვოთ ამ გადაცემის ნახვა. კარგი იქნება თუ სრულად ნახავთ. თუ არა და პირველი 7 წუთი მაინც ნახეთ. სიკეთე თქვენთან. პასუხი მისი თქვენ წაიგითხეთ. აუცილებლად ნახავ ბატონო თემურ. ეს არის 6 დღის წინანდელი. არ ნახა? ნახა. რატო არ რეკავს? ი პირდაპირ მიმართავ რომ ეროვნული თანხმობის პარლამენტის იდეა მოგვეცით საშუალება რომ გამოვიტანოთ. უარი